სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დეკემბრისთვის ეკონომიკური მაჩვენებელი დაითვალა. წინა წლის შესაბამის პერიოდს შეადარა და მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 7%-იანი ზრდა დააფიქსირა. საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობა, პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური სფერო, ტრანსპორტი და დასაწყოება, ვაჭრობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია. ეს იმ დარგების ჩამონათვალია, რომელმაც მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა განაპირობა. საქსტატი ახლა 2024 წლის ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებლის 9.5%-იან ზრდასაც ითვლის. 2024 წლის დეკემბერში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 6.7%-ით, აქედან გამომდინარე 2024 წლის რეალური ზრდის საშუალო მაჩვენებელი გახლავთ 9.5%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ეკონომიკურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობის სექტორი, ტრანსპორტი და დასაწყობება, ვაჭრობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ასევე პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობების სექტორი. ეკონომიკის ზრდას პრემიერ-მინისტრი მშვიდობას და სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას უკავშირებს. ამბობს, რომ ეკონომიკური წინსვლა ყველა მიმართულებით განვითარებისთვის მთავარი გასაღებია. ეს არის რა თქმა უნდა სწორი მენეჯმენტის შედეგი, სათანადო საინვესტიციო გარემოს შედეგი, კანონმდებლობის შედეგი, სათანადო საგადასახადო რეჟიმის შედეგი და ეს არის იმის შედეგი პირველ რიგში, რომ ქვეყანა ინარჩუნებს მშვიდობას. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ პასუხისმგებელი იმაზე, რომ მომავალშიც მაქსიმალურად ვიზრუნოთ პირველ რიგში ეკონომიკურ განვითარებაზე, იმიტომ რომ ეკონომიკური განვითარება არის მთავარი გასაღები ყველა მიმართულებით, მათ შორის ჩვენი საგარეპოლიტიკური პოზიციების განვითარების კუთხით. მთლიანი შიდა პროდუქტის მაღალი მაჩვენებელი მთავრობის ეკონომიკური გუნდისთვის მნიშვნელოვანი მიღწევაა და ამ დადებითი ტენდენციის შენარჩუნებას და გაუმჯობესებას ელიან. უნდა აღინიშნოს, რომ მეოთხე წელია უკვე საქართველოს ეკონომიკაში გრძელდება უპრეცედენტოდ მაღალი ეკონომიკური ზრდის ტენდენცია და საშუალო ეკონომიკური ზრდა 21-24 წლებში 9.7% შეადგენს. აღსანიშნავია, რომ 2024 წელს ეკონომიკურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს მშენებლობის, ვაჭრობის, ტრანსპორტის და დასაწყობების, კომუნიკაციების სექტორებმა. ჩვენი მოლოდინია, რომ აღნიშნული ტენდენციები შენარჩუნდება და გაგრძელდება მომავალ წლებშიც. ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობა არაერთ მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტს ახორციელებს. მაღალი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა 2024 წელს 9.5%. ძალიან კარგი მაჩვენებელია, საქართველოს ლიდერია ევროპასა და რეგიონში. საქართველოს გამორჩეული ქვეყანაა მსოფლიოში 4 წლიანი ეკონომიკური ზრდით, 5 წლიანი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი საქართველოს ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის გაუმჯობესებით, რეალური გაუმჯობესებით არის მსოფლიოში მეორე ადგილზე. საქართველოს 2025 წელსაც იქნება გამორჩეული ეკონომიკური ზრდით, როგორც ევროპაში, ისე მთელ მსოფლიოში. სწორი პოლიტიკის შედეგი ასე აფასებენ დეპუტატები საქართველოს ეკონომიკის ზრდის მაჩვენებლებს. მათი თქმით, დაზაბული გეოპოლიტიკური ვითარების მიუხედავად საქართველოს გაზრდილი მაჩვენებლის შენარჩუნებასთან ერთად მისი გაუმჯობესებაც შეძლო. იქ სადაც არის ეკონომიკური ზრდა დაფიქსირებული, იმ ქვეყანაში ყოველთვის იქნება მაღალი ინტერესი ინვესტიციების. და ეს ინვესტიციები ჩვენ ვახეთ, რომ უკვე არის აბსოლუტურად პრაქტიკული და არავინ არც არ ჩადებს ინვესტიციას და ვერც ერთ ქვეყანაში ეკონომიკა ვერ გაიზრდება, თუ იქ არ არის სტაბილურობა, თუ იქ არ არის მშვიდობა. ქართული ოცნების ხელისუფლების სწორმა პრინციპულმა პოლიტიკამ, რომელიც უპირველეს ყოვლისა მშვიდობის დაცვაზე იყო ორიენტირებული, გამოიწვია მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზრდა, ეკონომიკური წარმატება. ეკონომიკური ზრდის წინასწარი მონაცემები სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დღეს გამოაქვეყნა. ოფიციალური მონაცემების მიხედვით კლების ტენდენცია მხოლოდ ერთ სექტორში, დამამუშავებელ მრეწველობასთან დაკავშირებულ საქმიანობებში დაფიქსირდა.